მოგესალმებით, მე ვარ ლანა გელაშვილი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კერძო ბიზნეს სამართლის სკოლის პირველი კურსის მაგისტრანტი. დღევანდელი ლექცია შეეხება უნაღდო ანგარიშწორების ისეთ ფორმას, როგორიცაა დოკუმენტური აკრედიტები. მიმდინარე ლექციის ფარგლებში მიმოვიხილავთ მის მარეგულირებელ ნორმატიულ ბაზას, ასევე ყურადღებას გამომახვილებთ იმ მიზეზებზე, თუ რამაც განაპირობა მისი ჩამოყალიბება და მიმოვიხილავთ მის ცალკეულ სახეებს. აღსანიშნავია, რომ თანამედროვე ბიზნეს ურთიერთობებში ხშირად გამოიყენება ანგარიშწორების ეს ფორმა. მისი გამოყენება განაპირობა იმან, რომ კომპანიებს შორის ხშირად არ არსებობს ბრმანდობა და ხელშეკრულების დადების დროს ყოველთვის რჩება რისკი იმისა, რომ შესაძლოა ერთ-ერთი მხარე არა კეთილსინდისიერად მოიქცეს. ასე მაგალითად, ნასყიდობის ხელშეკრულების დადების დროს გამყიდველი ფიქრობს, რომ თუ წინასწარ გადაუგზავნის საქონელს, შესაძლოა მყიდველმა არ გადაუხადოს სახა, დაგვიანებით გადაუხადოს და საერთოდ უარეთქვას ანგარიშწორებაზე. ანალოგიურად, მყიდველი ფიქრობს, რომ თუ კი გამყიდველ წინასწარ გადაუხდის სახა, შესაძლოა მან არ გადაუგზავნოს ნაკლი საქონელი, დაგვიანებით გადაუგზავნოს ან ნაკლიანი გადაუგზავნოს. სწორედ აღნიშნული რისკების შემცირებას ემსახურება ანგარიშწორების ეს ფორმა. დოკუმენტური აკრედიტივი უზრუნველყოფს იმას, რომ ორივე მხარეზე დაბალანსებული იქნეს რისკები. სწორედ ამან გამოყალიბდა განაპირობა დოკუმენტური აკრედიტივის ჩამოყალიბება. ეხლა რაც შეეხება მის მარეგულირებელ ნორმატიულ ბაზას, უნდა აღინიშნოს, რომ აკრედიტივის ანგარიშტორების სწორად გამოყენება მნიშვნელოვანად არის დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად არის განვითარებული მისი ნორმატიული ბაზა. აქ ვიაღნიშნავ იმას, რომ დოკუმენტური აკრედიტივი რეგულირდება როგორც კონკრეტული სახელმწიფოს ეროვნული კანონმდებლობით, ასევე უნიფიცირებული წესებითა და ჩვეულებებით. თავდაპირველად შევეხებით საქართველოს კანონმდებლობას. კერძოდ, საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 8.76 მუხლის პირველი ნაწილის თანახმად, აკრედიტივი ეს არის გამხსნელი ბანკის მიერ თავისი კლიენტის განკარგულების საფუძველზე მისი ბენეფიციარის სასარგებლოდ ნაწილი ფულადის სახის ვალდებულება, რომლის ძალითაც საჭიროების შემთხვევაში ბანკი ემიტენტი ვალდებულია კლიენტის ბენეფიციარს გადაუხადოს ფულადი თანხა ან შეუსრულოს სხვა სახის ფულადი ვალდებულება, ხოლო კლიენტი თავის მხრივ ვალდებულია ამ სამსახურისათვის ბანკს მისცეს შესაბამისი ანაზღაურება. აკრედიტივი გერმანული წარმოშობის სიტყვაა და ნიშნავს უფლებამოსილების მინიჭებას რაიმე მოქმედების განხორციელების მიზნით. გარდა სამოქალაქო კოდექსისა, აკრედიტივის მარეგულირებელ ნორმატიულ მასალას წარმოადგენს ასევე საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის 1999 წლის 2 სექტემბრის ნომერ 220 ბრძანებით დამტკიცებული საქართველოს უნაღდო ანგარიშწორების წესები. აღნიშნული წესები ითვალისწინებს ანგარიშწორების შემდეგ ფორმებს: საგადასახადო დავალებები, აკრედიტირები, საგადასახადო მოთხოვნა დავალებები, ჩეკები, საინკასო დავალებები. საანგარიშწორებო ურთიერთობის მარეგულირებელ აქტს ასევე წარმოადგენს საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის 1999 წლის 2 სექტემბრის ნომერ 222 ბრძანებით დამტკიცებული დროებითი ინსტრუქცია საქართველოს საბანკო დაწესებულებებში საანგარიშწორებო, საკორესპონდენტო, სავალუტო, საბიუჯეტო, მიმდინარე და სხვა ანგარიშების გახსნის თაობაზე. ეს რაც შეეხებოდა ეროვნულ კანონმდებლობას. ეხლა მიმოვიხილავთ უნიფიცირებულ წესებს და ჩვეულებებს. გამომდინარე იქიდან, რომ აკრედიტივი არის უნივერსალური ხასიათის და მსოფლიოს მრავალი ბანკი იყენებს მას, აუცილებელი გახდა მომხდარიყო მისთვის დამახასიათებელი პირობებისა და ვადების სტანდარტიზაცია, რათა გაუგებრობები ყოფილიყო თავიდან მოცილებული. სწორედ ამ მიზნით საერთაშორისო სავაჭრო პალატამ შეიმუშავა უნიფიცირებული წესები და ჩვეულებები აკრედიტივისათვის, რომელიც ძალაში შევიდა 1999 წლის 1 იანვარს და მისი აბრევიატურა გახლავთ USCP. USCP განახლებადია დრო და დრო საერთაშორისო სავაჭრო პალატის მიერ. მისი მიმდინარე ვერსია USCP 600 ძალაში შევიდა 2007 წლის 1 ივლისს. აქ აღნიშნავთ იმას, რომ USCP გახლავთ რეკომენდაციული ხასიათის, შესაბამისად მისი გამოყენების ვალდებულება არავის არ აქვს. მიუხედავად ამისა, მსოფლიოს მრავალი ბანკი მას იყენებს აკრედიტირების დასარეგულირებლად. აქ აღნიშნავთ იმას, რომ მას შემდეგ
რაც მხარეები გადაწყვეტენ, რომ აკრედიტების დასარეგულირებლად გამოიყენონ უნიფიცირებული წესები და ჩვეულებები, ამის შესახებ მათ აუცილებლად უნდა გააკეთონ საგანგებო მიდიდება თავად აკრედიტებზე. ეს მიდიდება შეიძლება შემდეგნაირად იყოს ფორმულირებული. ეს აკრედიტები ეფუძნება უნიფიცირებულ წესებს და ჩვეულებებს, რომელიც გამოცემული და განახლებული იქნა საერთაშორისო სავაჭრო პალატის მიერ. ამ მომენტიდან უნიფიცირებული წესები შესასრულებლად სავალდებულო ხდება მხარეებისთვის. გარდა ზემო აღნიშნულისა, შესაძლებელია მხარეებს მიუცეთ ერთი სახის რეკომენდაცია, რომ როდესაც გადაწყვეტენ, რომ გამოიყენონ უნიფიცირებული წესები და ჩვეულებები, მათ ყურადღება უნდა გაამახვილონ კონკრეტული ქვეყნის ეროვნულ კანონზომებზე, რადგან იგი შეიძლება შეიცავდეს განსხვავებულ სამართლებრივ ნორმებს, რამაც შექმნას არასასურველი ვითარება ხარეებისთვის. ეს რაც შეეხებოდა აკრედიტივის მარეგულირებელ ნორმატიულ ბაზას, ეხლა გადავალ და მიმოვაჩვილავთ მის ცალკეულ სახეებს. აკრედიტივის სახეები არის მრავალგვარი, მათ გააჩნიათ სხვადასხვა სახის მახასიათებლები, აქედან გამომდინარე ზოგი მათგანი არის მეტად გარანტირებული, ზოგი ნაკლებად გარანტირებული. იმის მიხედვით შეიძლება თუ არა აკრედიტივი იყოს გამოთხოვილი ემიტენტი ბანკის მიერ, იგი არის გამოთხოვითი ან გამოუთხოვარი. იმის შესახებ გამოთხოვითია თუ გამოუთხოვარი აკრედიტივი, აუცილებლად უნდა იყოს მითითება აკრედიტივში. წინააღმდეგ შემთხვევაში იგი ჩაითვლება გამოუთხოვარად. გამოთხოვითია აკრედიტივი, თუ კი ემიტენტ ბანკს შეუძლია ნებისმიერ დროს ბენეფიციარისათვის შეტყობინების გარეშე გააუქმოს იგი ან შეცვალოს მისი პირობები. გამომდინარე აქედან, იგი ბენეფიციარისათვის არახელსაყრელია, ამიტომ მისი გამოყენების სფერო არის უმნიშვნელო. ხვედრობაში უნდა ეთნოს მიზეზული უნდობლობა საქართველოს საბანკო სექტორისადმი. სწორედ ეს განაპირობებს იმას, რომ უცხოელი ექსპორტიორები ერიდებიან ქართველ იმპორტიორებთან ურთიერთობისას გამოიყენონ აკრედიტივის ესეთი სახე. აკრედიტივის სრულიად ნაწილობრივი გამოთხოვისას ან მისი პირობის შეცვლისას აკრედიტივის დავალების მისცემი ბანკ ემიტენტს წარუდგენს განკარგულებას 3 ეგზემპლარად. ერთი ეგზემპლარი რჩება თავად ბანკ ემიტენტთან, ხოლო დანარჩენი ორი ეგზემპლარი გადაეგზავნება შემსრულებელ ბანკს არა უვიანეს მომდევნო სამუშაო დღისამ. ხოლო შემსრულებელი ბანკი ერთ მათგანს გადაუგზავნის თანხების მიმღებს, ხოლო ერთი მათგანი რჩება მასთან, როგორც საფუძველი ფულის დასაბრუნებლად აკრედიტივის პირობების შესასრულად. დოკუმენტური აკრედიტივის კიდევ ერთ-ერთ ტიპს წარმოადგენს ტრანსფერაბელური აკრედიტივი, ანუ გადაცემადი აკრედიტივი. გადაცემადია აკრედიტივი, რომლის მიხედვითაც ბენეფიციარი, ეგრეთ წოდებული პირველი ბენეფიციარი უფლებამოსილია მიანიჭოს აკრედიტივის ფარგლებში მეორე ბენეფიციარს უფლებამოსილება, რომ ემიტენტი ბანკისაგან მოითხოვოს იმ თანხის გადახდა, რომელიც ეკუთვნის პირველ ბენეფიციარს. ანუ მოკლედ რომ ვთქვათ, ეს არის ბენეფიციარისათვის უპირატესობის მიმნიჭებელი სახე, რადგანაც ბენეფიციარი ანგარიშტოებას ახორციელებს თავის სუბლიმინაციასთან იმ თანხის ფარგლებში, რომელიც მას აკრედიტივიდან გამომდინარე უნდა მიიღო, ანუ თავის ბენეფიციართან ანგარიშტოებას ახდენს ზედმეტი დანახარჯების გარეშე. გარდა ტრანსფერაბელური აკრედიტივისა, ასევე არის ცნობილი აკრედიტივის ისეთი სახეები, როგორიც არის დადასტურებული და დაუდასტურებელი აკრედიტივი. აკრედიტივი იქნება თუ არა დადასტურებული, ამასაც უკიდურესად დიდი მნიშვნელობა ექსპორტიორისათვის, რადგან ჩვეულებრივ შემთხვევაში, როდესაც იხსნება აკრედიტივი, რისკი ანგარიშტოებისა რჩება თავად ემიტენტ ბანკზე. ეს არის დაუდასტურებელი აკრედიტივი. თუმცა ამ დროს შეიძლება წარმოიშვას გარკვეული სახის რისკები. მაგალითად, ბანკმა ემიტენტმა კონკრეტული სასრულებლობა არ ჩათვალოს თავის თავზე აღებულად, ან იმ ქვეყანაში, სადაც ის მდებარეობს, არსებობდეს დიდი პოლიტიკური, ეკონომიკური გაურკვევლობა. ამ სიტუაციაში ბენეფიციარმა აუცილებლად უნდა მოითხოვოს აკრედიტივის დადასტურება. დამადასტურებელი ბანკი ჩვეულებრივ მდებარეობს იმავე ქვეყანაში, სადაც ექსპორტიორი. აკრედიტივის დადასტურებით დამადასტურებელი ბანკი კი სრულობს ვალდებულებას, რომ აკრედიტივის წარდგენის შემთხვევაში იგი სრულად იქნება დაკმაყოფილებული მხოლოდ იმ პირობით, რომ ექსპორტიორის მიერ ყველა პირობა და ვადა იქნება დაცული. რაც შეეხება თავად აკრედიტივის დადასტურების პროცედურას,
იმისათვის, რომ ბენეფიციარს ჰქონდეს დადასტურებული აკრედიტივი, აუცილებელია მან ამის შესახებ აცნობოს იმპორტიორს, რადგან ამ უკანასკნელმა მისდევს მიგდება ემიტენტ ბანკს, რომ გახსნას დადასტურებული გამოუთხოვარი აკრედიტივი. ეს უკანასკნელი თავის მხრივ მოთხოვნას უგზავნის შემსრულებელ ბანკს, რომელიც არის ბენეფიციარის ბანკი, ხოლო ბენეფიციარის ბანკი აკრედიტის დადასტურების შემთხვევაში აცნობს ამის შესახებ ბენეფიციარს. ბენეფიციარის ბანკი, თუ კი დათანხმდება, რომ დაადასტუროს აკრედიტივი, იგი ასევე ხდება დამადასტურებელი ბანკი. ამ მოქმედებისათვის ნებისმიერი ბანკი ითხოვს შესაბამის ანაზღაურებას, ანუ ჰოლოას, რადგანაც ასეთი სახის რისკი აიღო თავზე. საკითხი იმის შესახებ, თუ ვინ გადაიხდის ამ ანაზღაურებას, წვდება მხარეთა შეთანხმებით. მხარეებში იგულისხმება იმპორტიორი და ექსპორტიორი. თავდაპირველად რეკომენდირებულია, რომ მანამ სანამ ბენეფიციარი გახსნის ზოგადად აკრედიტივს, გადაამოწმოს თავისი ბანკი, რამდენად გააჩნია მას რესურსი, რომ აკრედიტივი დაადასტუროს. რატო დარწმუნდება, რომ მას ამის რესურსი გააჩნია, დადასტურება აუცილებლად უნდა მოითხოვოს. იმისათვის, რომ ბანკმა დაადასტუროს აკრედიტივი, უნდა გააჩნდეს კონკრეტული ინფორმაცია აკრედიტივის შესახებ. კერძოდ, ეს არის გამხსნელი ბანკის სახელი, აკრედიტივის გამომცემი ქვეყნის დასახელება, აკრედიტივის ბოლო ვადა და რაოდენობა. მას შემდეგ, რაც ბანკი დაადასტურებს აკრედიტის, აუცილებელია, რომ აკრედიტზე აღინიშნოს შემდეგი შინაარსის მქონე ნორმა, რომ ეს აკრედიტივი ემყარება ჩემს დადასტურებას, რაც ნიშნავს იმას, რომ მე ვიღებ ვალდებულებას იმ შემთხვევაში, თუ კი ექსპორტიორი წარმოადგენს აკრედიტივს, რომლის პირობები და ვადები იქნება დაცული, მე მოვახდე მის სრულად ანაზღაურებას. ანუ აქედან გამომდინარე, შეგვიძლია დავასხმოთ, რომ დამადასტურებელ ბანკზე ანგარიშწორების რისკი გადადის იმავე რაოდენობიდან, იგი არის თავად გამხსნელ ბანკზე. გარდა დადასტურებული და დაუდასტურებელი აკრედიტირებისა, ასევე პრაქტიკაში ცნობილია სარეზერვო აკრედიტივი. სარეზერვო აკრედიტივი გახსნა ძირითადად ხდება ბენეფიციარის მოთხოვნით, რადგანაც იგი წარმოადგენს ბენეფიციარის დამცავ საშუალებას მაშინ, როდესაც იმპორტიორი არ ასრულებს იმ ხელშეკრულების ნაწილს ვალდებულებებს, რომელიც მან იკისრა მასსა და ექსპორტიორს შორის დადებული ხელშეკრულები და რომლის საფუძველზეც არის აკრედიტივი გახსნილი. სარეზერვო აკრედიტივი რეგულირდება საერთაშორისო უნიფიცირებული წესებით და ასევე საერთაშორისო წესებით სარეზერვო აკრედიტისათვის, რომლის აბრევიატურაც გახლავთ ISDT. განსხვავებით ჩვეულებრივი დოკუმენტური აკრედიტივისა, სარეზერვო აკრედიტივისათვის დამახასიათებელი დოკუმენტები თუ არაფერია, თუ არა წერილობითი მოთხოვნა, რომელიც არის ბენეფიციარის მიერ წარდგენილი ბანკის მიმართ. ეს წერილობითი დოკუმენტები ასევე უნდა შეიცავდეს განცხადებას იმის შესახებ, რომ იმპორტიორმა ნაკისრი ვალდებულებები დაარღვია. სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ დოკუმენტები მეტნაკლებად მკაცრი ხასიათისაა, ანგარიშწორების რისკი რჩება უკაცრავად იმპორტიორზე. ამიტომაც სარეზერვო აკრედიტის გახსნა მნიშვნელოვანია და მიზანშეწონილია მხოლოდ მაშინ, თუ კი იმპორტიორი არის კრედიტუნარიანი და სანდო ბენეფიციარისთვის. სარეზერვო აკრედიტივი გამოიყენება სხვადასხვა შემთხვევისათვის, კერძოდ შეთავაზების უზრუნველყოფისათვის, კონტრაქტის შესრულების უზრუნველყოფისათვის, საავადო გადახდის გარანტიისათვის და იმისთვის, რომ ნევალის მიერ ნაკისრი ფინანსური ვალდებულებები იყოს უზრუნველყოფილი. ამიტომაც არის, რომ ხშირად მომწოდებლები სთხოვენ ხოლმე თავიანთ იმპორტიორებს, იგივე მყიდველებს, რომ მათთან ურთიერთობაში შევიდნენ სარეზერვო აკრედიტივით, რადგანაც გამყიდველები ასეთ შემთხვევაში უფრო მეტად არიან დაცული. სარეზერვო აკრედიტივთან დაკავშირებით უნდა აღნიშნოთ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, ეს ეხება განსხვავებას თავდებობასა და სარეზერვო აკრედიტივს შორის. თავდებობის და სარეზერვო აკრედიტივის დროს, ანუ ორივე შემთხვევაში ხდება ისე, რომ ემიტენტი ბანკი ვალდებულია აუნაზღაუროს შესაბამისი თანხა ბენეფიციარს მაშინ, როდესაც იმპორტიორი დაარღვევს ხელშეკრულების ნაკლის ვალდებულებებს. თუმცა მათ შორის განსხვავება არის ის, რომ თავდებობა როგორც წესი დგინდება და რეგულირდება კონკრეტული სახელმწიფოს ეროვნული კანონმდებლობით,
ხოლო რაც შეეხება სარეზერვო აკრედიტებს, იგი დგინდება და რეგულირდება საერთაშორისო უნიფიცირებული წესებით ან უნიფიცირებული წესებით სარეზერვო აკრედიტებისათვის. Гарда зелот агнишнули аккредитивის სახეებისა, ასევე არსებობს აკრედიტების ისეთი სპეციფიკური სახეები, როგორიცაა აკრედიტივი წითელი დათმით, ანუ აკრედიტივი წინასწარი გადახდით, აკრედიტივი მწვანე დათმით და სხვა აკრედიტივი. ძალიან მოკლედ შევხედეთ თითოეულ მათგანს. აკრედიტივი წითელი დათმით გვაქვს სახეზე მაშინ, როდესაც ბენეფიციას აქვს შესაძლებლობა, რომ ავანსის სახით გამოიტანოს თანხა ემიტენტი ბანკისაგან იმ მიზნით, რომ აწარმოოს ან იყიდოს იმპორტიორისათვის მისაწოდებელი საქონელი. ანუ ეს თანხა მოხმარდება იმ საქონლის წარმოებას, რომელიც შემდგომ იმპორტიორისათვის უნდა იქნეს მიწოდებული. ეს უფრო შედარებით წარმოადგენს ბენეფიციარის სასარგებლო აკრედიტივის სახეს, რადგანაც ზედმეტი დანახარჯების გარეშე აწარმოებს იმ საქონელს, რომელიც შემდგომ იმპორტიორს უნდა მიაწოდოს. ძემო აღნიშნულის გარდა, მწვანე აკრედიტივი ითვალისწინებს იმას, რომ ბენეფიციარი მოითხოვს, რომ იმპორტიორისათვის გადასაცემი საქონელი იყოს გემზე დატვირთული ან სასაქონლო საწყობში შენახული გამხსნელი ბანკის სახელით. წითელ აკრედიტთან დაკავშირებით აღნიშნავ იმას, რომ ასეთი სპეციფიკური სახელი მან შეიძლება იქიდან გამომდინარე, რომ თავდაპირველად აკრედიტივში იგი აღნიშნებოდა ხოლმე წითელი ნიშნით, რადგან ყურადღება მისაქცევი ყოფილიყო. აღნიშნულთან დაკავშირებით მითითებას აკეთებ თამაზ დაბახიძე თავის ერთ-ერთ სტატიაში. როგორც აღნიშნე, გარდა ამ აკრედიტივებისა არსებობს ასევე სუფთა აკრედიტივი, რომელიც არის მხოლოდ იურიდიული ლიტერატურაში ცნობილი, პრაქტიკაში იგი არ გამოიყენება და იშვიათად გამოიყენება მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატებისა და იაპონიის ბანკების მიერ, ამიტომ მას ვრცლად აღარ მოიხედავ. როგორც დავინახეთ, აკრედიტივის თითოეულ სახეს აქვს განსხვავებული მახასიათებლები. სწორედ ამ მახასიათებლებიდან გამომდინარე გვაქვს შესაძლებლობა, რომ დავასკვნოთ, თუ რომელი არის უფრო მეტად გარანტირებული მხარეებისათვის. და ესეთი არის დადასტურებული გამოუთხოვარი აკრედიტივი. სულ ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა დღევანდელ ექსპერიმენტში. მადლობთ ყურადღებისთვის.